ჩვენ უკვე აღვნიშნეთ დღევანდელ გადაცემაში, რომ მუზეუმების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ძალიან ბევრია ჩვენთან თბილისში. ქუთაისელი მხატვრის ვიტალი კაპანაძის გამოფენა გაიხსნა ამჯერად შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში. გარდა იმისა, რომ ეს ეძღვნება მუზეუმების დღისადმი მიძღვნილ კვირეულს, ასევე მხატვრის 70 წლის იუბილეს ეძღვნება გამოფენა. 200-მდე ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი და დამთვალიერებელს შეუძლია 7 ივნისამდე ეწვიოს საგამოფენო სივრცეს და ნახოს ეს გამოფენა. გამოფენაზე წარმოდგენილია მხატვრის შემოქმედების ფაქტობრივად ყველა ეტაპი, სხვადასხვა ეტაპზე შექმნილი ფერწერული ტილოები, რომელიც ასახავს მის მრავალფეროვან შემოქმედებას. 70 წლის იუბილეს მიეძღვნა ეს გამოფენა და დამთვალიერებელს საშუალება ეძლევა გაეცნოს მის ძალიან ნაყოფიერ და საინტერესო შემოქმედებას. წარმოდგენილია ყველა დროს შექმნილი ნამუშევრები. აქ არაა ვთქვათ ბოლო წლებში შექმნილი და რაღაცა. აქედან 12 ნამუშევარი არის ქუთაისის ტაძარ კაკაბაძის სახელობის გალერეის საკუთრება, დანარჩენები ჩემია.